მოგესალმებით, გილოცავთ ქრისტეს აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს. პირდაპირ ეთერშია საინფორმაციო პროგრამა მთავარის სპეციალური გამოშვება მთავარი COVID-19. მე გადაცემის წამყვანი ჟურნალისტი თამუნა გვილავა ვარ. ეს გადაცემა სამთვიანი პროექტის ფარგლებში ყოველდღე შაბათ კვირის გარდა გავა ტელეკომპანია მეგა ტივის ეთერში 19 საათზე. სპეციალურ საინფორმაციო გამოშვებაში ყოველდღიურად გაშუქდება ქვეყანაში, მის ფარგლებს გარეთ რეგიონსა და ქუთაისში მიმდინარე COVID-19-თან დაკავშირებული მოვლენები. გამოშვების დასაწყისში ადგილობრივი ამბები. ქუთაისში კორონავირუსისაგან კიდევ 3 ადამიანი განიკურნა. ამის შესახებ LG და კომპანიიდან იუწყებიან, მათივე ცნობით 3 ახალ გამოჯანმრთელებულს შორის არიან დედაშვილი ფარცხანაყარების კლასტერიდან და 1 მამაკაცი. პაციენტები კლინიკაში მკურნალობას 2 კვირის განმავლობაში გადიოდნენ. მკურნალობის შემდეგ მათ პირველ და განმეორებით ანალიზებზე უარყოფითი პასუხები მიიღეს. COVID-19-საგან სრულად გამოჯანმრთელებულა 3 ახალმა პაციენტმა ქუთაისის ინფექციური საავადმყოფო უკვე დატოვა. კლინიკაში ჯამში 5 გამოჯანმრთელებული პაციენტი ჰყავს. ქუთაისის ინფექციურ საავადმყოფოში 23 ადამიანი აგრძელებს კორონავირუსზე მკურნალობას. შარშანდელისაგან წელს აშკარად დიდი განსხვავებით აღნიშნეს ქუთაისში მიცვალებულთა ხსენების დღე. ადგილზე პატრულირებდა პოლიცია, მობილიზებული იყვნენ სამხედროები. მოახერხეს თუ არა მოქალაქეებმა საფლავებზე მისვლა და რა სიტუაცია იყო საფიჩხიის სასაფლაოზე. დეტალებით ნახეთ მეგა ტივის სიუჟეტი. ასე აღნიშნეს მიცვალებულთა ხსენების დღე შარშან ქუთაისში. წელს კი მდგომარეობა აშკარად განსხვავებული იყო. ცარიელი სასაფლაო და საფლავები. ასე შეხვდა ქუთაისი ამჯერად აღდგომას. ადგილზე პატრულირებდა პოლიცია, მობილიზებული იყვნენ სამხედროები. აგერ ცხოვრობ და ვერ გადავედი და სხვა ვერ მოვახლაგან. აგერ ცხოვრობ დროში მყოფ სასაფლაოები მოუღლება ბრიგადები. რეგედებით ცხოვრობ ვიცეს ნუ გადახვალო დაანებით არ გადავედი ასე აბრაო ისე ზაგვიგებენ მოგონია რა დადგებადო რამდენად ემხრობით ამ შეზღუდვას თქვენ დაჭიროა თუკი გვიშველის და თუკი ეს კორონავირუსი მოგჩილდება კერა მოლეს რაღაცა, კაგი რაღაცა, გას. თული აბა მერაბი, გავჩერდები საშადაბასაც. აღდგომას როგორ შეხვდით? შეხვდი, რა შეხვდი. საში მოხაჩა, მოუშვა კვერცხები და გააძითა და დაუჭი, ვიღარ საში. კორონავირუსმა რა პრობლემები შეგიქმნა? მე არაფერი პირადად. უჩემოძას არაფერი. ცხოვრების სტილი თუ შეიცვალა? ცხოვრების სტილი თუ შეიცვალა? ცხოვრების სტილისა რომ საშუძი ვარ სულ. აი, ხანდახან გამოდიოდი, ზევით ავდიოდი ბიჭებთან. სასაფლაოში შევარდან. ვიდექი იქადა ველაპარაკობდი და აი ვეღარც იქით აღარ ავდივარ. ესა ხიარულება, ჯანმრთელობა ქონდეს სათვალია. ჯანმრთელობა, მშვიდობა. საფლავზე გასვლა თუ გსურდათ ან რამე თუ ძალიან მინდოდა, მაგრამ ჯერ ფიზიკურადაც არ შემეძლო. მე არ შეიძლებაოდა, რადგან მთავრობა გვეპატრონება და გვიფრთხილდება ჯანმრთელობაზე, რა თქმა უნდა, თავი უნდა შეიკავო. თქვენ ფიქრობთ, რომ ეს რეგულაცია აუცილებელი იყო? რა თქმა უნდა, აუცილებელი იყო, ეს რაც იყო თავიდან საერთოდ. ვიფრთხილდება მთავრობა, რომ არ დავაწყდეს და არ მოგდათ და არაფერიო და ჩვენ ზოგიერთი დაიმეტებენ თავს. მაგრამ მე მაინც ვეშინი. აღდგომას როგორ შეხვდით? ჩვეულებრივად. პასკა, სანთელი, კვერცხი. როცა საჭიროება თხოვლობს, სხვაგზა არ გვერიდება კორონა, უნდა მევერიდოთ ჩვენ. როგორ ვიტყოთ, ეს რეგულაციები საჭირო იყო? ალბათ საჭირო იყო და მედიადაც რო გაეკეთებია, ახლა აღდგომისთვის თავისუფალი იქნებოდით. ჩემის აზრით. მედიად რო გაეკეთებული იყო ეს აღდგომისთვის ევიშობთ. მაგრამ რა გზა საჭმელი თუ გვექნა და სასმელი თუ გვექნა, მაშინ გაგაფაჭო. იქნებით სახში. სასაფლაოზე კვერცხის გადაგორება წას ვერ მოახერხეთ. რა. ვერ მოახერხეთ. არ იყო საშუალება და ჩვენც მევერიდეთ და რა ვიცი. ალბათ ასე იყო საჭირო. გვაპატიებენ ჩვენი მიცვალებულები. იმედია.
მთავრობის გადაწყვეტილებით საგანგებო მდგომარეობის ფარგლებში 17 აპრილიდან 10 დღის ვადით სასაფლაოებზე შეზღუდვებია დაწესებული. აკრძალულია ასევე ავტომობილებით გადაადგილება სპეციალური საშვების გარეშე. შეზღუდვა 21-ის ჩათვლით გაგრძელდება. იმერეთის 12-ვე მუნიციპალიტეტში სასაფლაოების შესასრულებს შინაგან საქმეთა სამინისტროს და თავდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები აკონტროლებენ. იმერეთში სახელმწიფო რწმუნებული ზვიად ჩალამბერიძის თქმით, მოსახლეობა შეზღუდვებს გაგებით ეკიდება. მუნიციპალიტეტის მერები და ასევე მერიის წარმომადგენლები სოფლებში სასაფლაოებზე მონიტორინგს მეორე დღეა ახორციელებენ, რათა საფლავებზე მოქალაქეების გასვლა არ დაფიქსირდეს. ჩვენ ვაკონტროლებთ იმერეთში ვითარებას შინაგან საქმეთა სამინისტროს და თავდაცვის სამინისტროს თანამშრომლებთან ერთად და მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი მოქალაქეები გაგებით ეკიდებიან საგანგებო მდგომარეობის შესაბამისად დადგენილ შეზღუდვებს და ნამდვილად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ჯარიმები ამ მიმართულებით არ ყოფილა, არ ქონია დარღვევები და გავაკონტროლებთ ბოლომდე ამ სიტუაციას. შიდა გადაზიდვები, ისევე როგორც საერთაშორისო გადაზიდვები არ შეზღუდულა, შესაბამისად ყველა ეს სადისტრიბუციო მანქანა და ყველა ეს პროდუქტი, რაც აქამდე შემოდიოდა ქუთაისში, ჩვეულ რეჟიმში აგრძელებს მუშაობას და პროდუქტის შემოტანაც, გატანაც და ასე შემდეგ, ყველა ლოჯისტიკური მოქმედება შესაძლებელია დღესაც ისევე როგორც იყო აქამდე. ქუთაისის ტაძრებში აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს აკრძალვების ფონზე ღამისთევით შეხვდნენ. რეკომენდაციების დაცვის მცდელობის მიუხედავად ეკლესიებში იყო დარღვევებიც. სასულიერო პირების ნაწილმა, მათ შორის ქუთაისის გაენათის ეპარქიის მიტროპოლიტმა, რეკომენდაციების გათვალისწინება თავისებურად ნაკლები მონდომებით მოახერხეს. მრევლის და ბერის ამ ნაწილის პასუხისმგებლობის შესახებ ვრცლად ნახეთ სიუჟეტი მეგა ტივის ეთერში. ქუთაისში სააღდგომო ლიტურგიას სხვადასხვა ტაძარში ათეულობით ადამიანი ესწრებოდა. მათ ეკლესიებში მისასვლელად დრო საღამოს 9 საათამდე ჰქონდა და შინ წასვლა კომენდანტის საათის დასრულების შემდეგ დილის 6 საათზე შეეძლოთ. მიუხედავად ტრანსპორტის არარსებობისა და ქალაქში ავტომობილებით გადაადგილების აკრძალვისა, ეკლესიაში მრევლის ნაწილი ველოსიპედებით, ნაწილი კი ფეხით მივიდა. ხოლოდ უფალის იმედი მაქვს ამ ქვეყანაში. ტაძარში მოსვლა რამდენად გაგირთულდათ? საერთოდ გამირთულდა. ჩემთვის იმდენად მნიშვნელოვანი იყო, საერთოდ ჩემთვის დაბრკოლება არ არსებობდა. დიდი მანძილის გავლა მოგიწიათ ფეხით? არ ვიცი, ჩემთვის ახლა დიდი არ იყო, სტეკოტარაზე ვცხოვრობ, ალბათ 3-4 კილომეტრი. ველოდი ამ დღეს და საერთოდ სუპუკად მოვდივდი. მიხარობდი. ეს ქრისტიანული დღესასწაულია და ხალხი წირვაზე არის ეკლესიაში, სათლებს ვათებ და რავი, ღმერთის გვწევს, რომ ღმერთი გადაგვარჩეს, რა ღმერთი გადაარჩეს საქართველოს და მსოფლიოს იმედია. რამდენად გაგიჭირდათ აქ მოსვლა, იმიტომ რომ ტრანსპორტით მოძრაობა აკრძალულია? ფეხით მოვედი. შორი მანძილი გაიარეთ? არც ისე, 1-3 კილომეტრი. და დილის 6 საათამდე უნდა იყო და? კი. რამდენად რთულია ეს თქვენთვის? არ არის რთული, როდესაც ღმერთის გწამს, ღმერთი გაძლევს ძალას, რომ გაუძლო. სააღდგომო ლიტურგია ბაგრატის ტაძარში 23 საათზე დაიწყო. ტაძრებში მრევლი დისტანციის დაცვას ცდილობდა, ასევე მლოცველთა ნაწილს პირბადეები და ხელთათმანები ეკეთათ. ნაწილი კი ამ რეკომენდაციას არ იცავდა, მათ შორის არც სასულიერო პირები. პირბადის გარეშე აღავლინა წირვალოცვა ქუთაის გაენათმა მიტროპოლიტმა იოანემ. მაშინ, როდესაც ღვთის სიყვარული ჩვენში აღარ შიში იქნება, აი სწორედ ამას ამბობს იოანე ოქროპირი, ხო? რომ დაირღვაო შიში. აღარ არისო. ამ სიხარულში აღარ არის შიში, სიყვარულში არ არის შიში. და აი ეს ცხოვრება რომ წუფალმა მოგცა ჩვენ. ამით ცოცხლ ჩვენი ერი საუკუნის მანძილზე. ამით იყო ძლიერი და დღესაც ძლიერია და მიუხედავად იმ მრავალი წამებისა, ტანჯისა, იმ უცხო ტომთა ურდოთა შემოსევებისა, იმ უზარმაზეს ხვებრისა ჩვენმა ერმა შეწირა საუკუნის მანძილზე, მიუხედავად ამისა ცოცხლობს დღეს და იქნება უკუნისამდე, ვიდრე კავშირი ღმერთთან, უფალთან, ქრისტესთან არ დაირღვევა.
12 საათისათვის ბაგრატის ტაძარში ზარების რეკვა და ლიტანიობა დაიწყო, რა დროსაც სრულად დაირღვა დისტანციის დაცვის წესი. რეკომენდაციების შესრულება ასევე ყველას დაავიწყდა საღდგომო საგალობლების შესრულებისას. ამის ფონზე ქალაქში იყვნენ ადამიანები, რომლებმაც პატრიარქისა და დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის რეკომენდაციები გაითვალისწინეს. ისინი სახლში დარჩნენ, ფანჯრებში სანთლები აანთეს და ლიტურგიას ტელევიზიით ადევნებდნენ თვალს. მოსახლეობის ნაწილი კი აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს ფანჯრებიდან გალობითაც კი მიეგება. სოფლიოში კორონავირუსით შექმნილი ვითარებისა და აკრძალვების გამო მართლმადიდებლური ტაძრების უმეტესობა მრევლისათვის დახურულია. ამ უჩვეულო გარემოებების მიუხედავად ქუთაისში აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაული კვლავ ტრადიციულად ჩატარდა. რეკომენდაციების შეუსრულებლობის შედეგები კი, როგორც სპეციალისტები ამბობენ, 2 კვირაში გამოჩნდება. გამოშვება სტუმართან ერთად ვაგრძელებთ დისტანციურად მთავარის სტუდიას ხონის მუნიციპალიტეტის მერი ბატონი ლადო ჯურხაძე უერთდება. მოგესალმებით ბატონო ლადო და ამ დასვენების დღეს ჩართვისათვის მადლობას მოგახსენებთ. მოგესალმებით, ვილოცავთ აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს, ვილოცავთ თქვენს მაყურებელს, ვილოცავ ასევე სრულიად საქართველოს. გაიხარეთ, დიდი მადლობა ბატონო ლადო. როგორ ვითარებაში ჩაიარა თქვენს რაიონში აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულმა? მინდა აღნიშნო, რომ საკმაოდ მშვიდ ვითარებაში ჩაიარა აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულმა. ეს ეხება როგორც ასევე მრევლის მოქმედებას ეკლესიებში და ასევე ჩვენ თანამოქალაქეების მოქმედებას სასაფლაოზე გასვლასთან დაკავშირებით. მინდა აღნიშნო, რომ სასაფლაოსთან გასვლასთან დაკავშირებით ჩართული იყო როგორც ადგილობრივი ჩვენი წარმომადგენლები, ასევე პოლიციის ძალები, თუმცა მინდა აღნიშნო, რომ საკმაოდ გაგებით მოეკიდა ჩვენი მოქალაქეები იმ დაწესებულ შეზღუდვებს, რაც სახელმწიფომ დააწესა ამ დღეების განმავლობაში და ყველამ აღნიშნა, რომ ეს ყველამ გაითავისა ის ფაქტი, რომ ეს თითოეული ეს შეზღუდვა, რაც არის დღევანდელ დღეს დაწესებული, ეს არის ისევ და ისევ ჩვენი თანამოქალაქეების კეთილდღეობისთვის და მათი ჯანმრთელობისათვის დაწესებული და თამამად შემიძლია გითხრათ, რომ ჩემს მუნიციპალიტეტში საკმაოდ მშვიდ ვითარებაში ჩაიარა როგორც საეკლესიო ლიტურგია ეკლესიებში და ასევე კვირას და ორშაბათ დღევანდელ დღესაც სასაფლაოზე გასვლასთან დაკავშირებით. არც ერთი სამართალო დარღვევა არ ქონია ამ ფაქტთან დაკავშირებით. ძალიან დიდი მადლობა. ესე იგი თქვენ ამბობთ, რომ ხონის მოსახლეობამ გაითვალისწინა ის რეკომენდაციები, რასაც სახელმწიფო გვიწესებს ამ კორონავირუსთან დაკავშირებით, არის სიმშვიდე თქვენთან, იცავენ ადამიანები რეკომენდაციებს, არ გასულან სასაფლაოებზე და მშვიდ ვითარებაში გრძელდება ხონში ცხოვრება. ხო ესეა? კი ბატონო, გიდასტურებთ ამ ფაქტს და ერთადერთი არის, რომ ამ შეზღუდებიდან გამომდინარე, რა თქმა უნდა, სხვადასხვა მოქალაქეებს, სხვა საჭიროებები ექნებათ, ეს იქნება აფთიაქში გადაადგილება თუ სადღაც და პროდუქტის მიტანა და აი ამას ჩვენი მოხალისეები და ჩვენი წარმომადგენლები, ჩვენი წარმომადგენლების მეშვეობით ვახერხებთ და ადგილზე ვემსახურებით ეს თითოეულ ცხელხაზე განხორციელებულ ზარს ეხება თუ თითოეულ მოქალაქე ვინც დაგვიკავშირდება ჩვენ ადგილობრივ ცხელხასთან დაკავშირებით. ბატონო ლადო, საგაზაფხულო სამუშაოები თუ მიმდინარეობს? საგაზაფხულო სამუშაოები ამ ეტაპისათვის ჯერჯერობით შეჩერებულია, თუმცა ველოდებით იმ ფაქტს, როცა უკვე სხვადასხვა შეზღუდვები მოიხსნება. აი ეკონომიკური მდგომარეობა, რომელმაც საკმაოდ დიდი დარტყმა მიიღო და არა მარტო ხონში და საქართველოში, კი არა მთელს მსოფლიოში, თქვენი აზრით, რამდენად ნორმალური ვითარება იქნება, როცა ეს პროცესები დასრულდება, თქვენთან გაგიჭირდებათ თუ არა სტატუს-კვოს აღდგენა?
ეგ რა თქმა უნდა, არა მარტო საქართველოს ეს არის მსოფლიოს პრობლემა, რომ ამ რესესიიდან გამოსვლა საკმაოდ რთული იქნება, რა თქმა უნდა, თითოეული ქალაქი, თითოეული ქვეყნისთვის და რა თქმა უნდა, ჩემ მუნიციპალიტეტისათვის, თუმცა ემის გეგმაც შემუშავებული აქვს სახელმწიფო და ჩვენ ეტაპობრივად ჯერ მთავარ პრობლემას მოვაგვარო და შემდეგ უკვე ეტაპობრივად სახელმწიფო ზრუნვა აქვს დაწყებული. როგორ უნდა გამოვიდეს ეკონომიკური მდგომარეობა, როგორ უნდა აღდგეს საქართველოში და აი ამ წესებს ასევე მოკიდებული ვარალაკები და ამასაც დავძლებთ ერთად გვერდში დგომით. რაიმე სახის დახმარებას ხომ არ საჭიროებთ ბატონო ლადო რაიონში? რაც შეეხება დახმარებებს ამ ეტაპისათვის ცენტრალურ ხელისუფლებასთან და იმერეთში წუნებულის შტაბთან არსებულიდან გამომდინარე ჩვენ ხდება მიმართავ და შესაბამის დახმარების აღმოჩენა ხორციელდება. მაგალითად ჩვენ მოგვივიდა პირბადეები და ეს პირბადეების დარიგება ხდება ჩვენ წარმომადგენლებს ვისთანაც შეხება აქვს მოქალაქეებს და ასე და ასე შემდეგ, ასე რომ ამ ისეთი რთული საჭირო აუცილებელი საჭიროების შემთხვევაში ჩვენ სახელმწიფო გვერდით გვიდგას ცენტრალურ ხელისუფლებამ. ბატონო ლადო, რა სახის პირბადეები მიიღეთ დახმარებად ჩვენი ადგილობრივი ეს არის წარმოების? ჩვენთან საქართველოში წარმოებული პირბადეებზე მაქვს საუბარი, რომელიც საკმაოდ გამოცდილია და რომელსაც რეკომენდაციას დაავადების და კონტროლის უწევს და სხვა ექიმებიც ადასტურებენ, რომ ეს პირბადეები არის საკმაოდ კარგი და გამოსადეგი დღევანდელ ვითარებაში. ბატონო ლადო, გავრცელდა ინფორმაცია, რომ თქვენი რაიონის ერთ-ერთი სოფლიდან კონტუათი გადაყვანილი იქნა ერთ-ერთი მოქალაქე ცხელების ცენტრში. რამდენად შეესაბამება ეს სიმართლეს და თუ შეესაბამება სიმართლეს, რა ინფორმაციას ფლობთ ამ დროისათვის და უდასტურდა თუ არა ამ ადამიანს დაავადება? მინდა გითხრათ, რომ ცხელების ცენტრში ჩვენ გუშინ წინაც გადაიყვანეს, თუმცა გუშინ წინ გადაყვანილ არც ერთ პაციენტს არ დაუდასტურდა. ეს პიროვნება, რომელიც სოფელში თქვენ ახსენეთ, ეს ამ პიროვნების გადაყვანა გუშინ განხორციელდა და დღეს საღამოს მექნება პასუხი მასთან დაკავშირებით. იმედი ვიქონიოთ, რომ არც მას დაუდასტურდება. ამ პიროვნებას სავარაუდოდ წინასწარი მონაცემებით სხვა პრობლემა აწუხებდა, ვიდრე სიმპტომები მასთან დაკავშირებით ისეთი არ იყო და გადაყვანილი, თუმცა საღამოს დამიდასტურებენ უკვე ამ ინფორმაციას. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ლადო ჩართვისათვის. მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენს კითხვებს ხონის მუნიციპალიტეტის მერი ბატონი ლადო ჯურხაძე პასუხებდა. გამოშვებას კი თბილისის სტუდიის მიერ მომზადებული ამბებით განვაგრძობთ. პოლიცია დღესაც აკონტროლებდა სასაფლაოებზე გასვლის აკრძალვას, რომელიც მთავრობამ 17 აპრილს 10 დღით შემოიღო. დაკეტილი იყო თბილისის ყველა სასაფლაოც. დარღვევა 3000 ლარით ჯარიმდება. ტრადიციულად მართლმადიდებლები საქართველოში აღდგომის მეორე დღეს საფლავებზე გასვლითა და საფლავების დალოცვით აღნიშნავდნენ. 20 აპრილის 15 საათის მონაცემებით COVID-19-ით ინფიცირებულია 399 ადამიანი, მათგან გამჯანმრთელებულია 93 და გარდაცვლილია 4. პირველ საუნივერსიტეტო კლინიკაში 92 COVID ინფიცირებული მკურნალობს, მათგან მწვავე პნევმონია 53-ს აქვს, 3 პაციენტის მდგომარეობა კი კრიტიკულია. ლევან რატიანის განმარტებით მათ მდგომარეობის დამძიმება თანმხლები დაავადებებითაა გამოწვეული. ჩვენი ცით რომ ყავს 2 მოზარდი, 3 მოზარდი, მათი მდგომარეობა ამ ეტაპზე სტაბილურია. ველოდებით პერიოდის გასვლას, რომელიც არის მოწოდებული ჯალმოს მიხედვით და გადამოწმდება გაიგზავნება ლუგარის ლაბორატორიაში ტესტები და ნახოთ რა შედეგს მივიღებთ. დღეს რამდენიმე პაციენტი COVID ინფიცირებული ეწერება კლინიკიდან. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ბოლო 24 საათის განმავლობაში საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დარღვევის 129 ფაქტი გამოავლინა, მათგან ყველაზე მეტი 85 ეგრეთ წოდებული კომენდანტის საათის დარღვევის ფაქტზე დაჯარიმდა. საგანგებო მდგომარეობის რეჟიმის დარღვევისთვის ფიზიკური პირი 3000, ხოლო იურიდიული პირი 15000 ლარით ჯარიმდება. კორონავირუსის გავრცელების ფონზე მშობლების ნაწილი ბავშვთა გეგმიური ვაქცინაციისგან თავს იკავებს. ერთ-ერთი მათგანი იყო ირმა ჭარაქაშვილი, რომლის 6 თვის ბავშვს გეგმიური აცრა ქვეყანაში ეპიდემიის დროს დაემთხვა. ჩვენი პედიატრის რეკომენდაცია იყო, რომ ეს აცრები არ გამოგვეტოვებინა, მივყოლოდით გეგმიურად და გარდა ამისა, როდესაც მივედით კლინიკაში, ვნახეთ, რომ თითქმის დაცარიელებული იყო კლინიკა.
წინა შემთხვევებისგან განსხვავებით არც რიგებში დგომა მოგვიწია. გეგმიური ვაქცინაციის მსურველთა შემცირებაზე საუბრობს პედიატრი ეკა უბერი და მიუთითებს, რომ გეგმიური აცრების პერიოდულობის დარღვევა ან ჩავარდნა მათ ეფექტიანობას ამცირებს. მომართვიანობა თვითიზოლაციის და კარანტინის რეჟიმიდან გამომდინარე მკვეთრად შემცირდა და სამწუხაროდ შემცირდა ვაქცინაციის მსურველთა რაოდენობას. გასადებია მშობლების შფოთვა და განგაში, რომ ბავშვების გამოყვანა ზედმეტად არ უნდა, თუმცა ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დროულად იქნას ბავშვი აცრილი და შესაბამისად შეძლებიდაგვარად მოხდეს ეროვნული კალენდრით გაწერილი პერიოდების დაცვა. კორონავირუსის გავრცელების პირობებში დაავადებათა კონტროლის ცენტრი აცხადებს, რომ გეგმიური ვაქცინაციის უწყვეტად გაგრძელება პრინციპულად აუცილებელია. გაცემულია მითითება, რომ აცრების ჩასატარებლად ზუსტი თარიღი და დრო წინასწარ შეთანხმდეს. აცრების არ გაკეთება ბევრად უფრო საზიანოა, მიჩნევს ინფექციონისტი მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი მაია ბუწაშვილიც. ჩვენ ამ პანდემიის მერე არ უნდა მივიღოთ რამდენიმე საშიში ინფექციის აფეთქება, მაგალითად სულგვეშინია, წითელასი. ეს პანდემია ასე თუ ისე გადაივლის, მაგრამ ჩვენთან ერთად დარჩებიან ეს საუკუნოვანი ინფექციები. რაც შეეხება არგუმენტს, რის გამოც თავს არიდებენ, რომ ერიდებიან სამედიცინო დაწესებულებაში ბავშვის მიყვანას, დაავადებათა კონტროლის ცენტრს ამასთან დაკავშირებით სპეციფიური რეკომენდაცია აქვს გაცემული პირველად ჯანდაცვის ცენტრებისთვის. ანუ სიმპტომებიანი პაციენტების დროს ეს გეგმიური ვაქცინაციის მქონე ბავშვები არ უნდა მოხვდნენ, ამიტომ ეს კარგად არის გაწერილი და არ ქმნის საშიშროებას ბავშვების მიყვანა, თუ დავემორჩილებით ყველა იმ წესს, რასაც გვერდყვის პირველადი ჯანდაცვა. ამიტომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა შევიკავოთ თავი ვაქცინაციისგან. დაავადებათა კონტროლის ცენტრის ინფორმაციით, ინფექციების ნაწილი, როგორებიცაა ყივანახველა, პნევმოკოკი, წითელა, მსგავსად ახალი კორონავირუსისა სასუნთქის სისტემის დაზიანებას იწვევს. შესაბამისად, გეგმიური აცრები ბავშვებს ზემოთ აღნიშნული ინფექციებისა და მათი გართულებებისაგანაც დაიცავს. ამერიკულმა ტელეკომპანია Fox News-მა გაავრცელა ცნობა, რომ COVID-19-ით ინფიცირებული პირველი პაციენტი უხანის ლაბორატორიის თანამშრომელი იყო. ეს ინფორმაცია თავის მხრივ უხანის ვირუსოლოგიის ინსტიტუტის ლაბორატორიის ხელმძღვანელმა კატეგორიულად უარყო. გერმანია მოუწოდა ჩინეთს ნათელი მოხმინოს კორონავირუსის ეპიდემიის გამომწვევ მიზეზებს, ხოლო ამერიკის შეერთებულ შტატებში კორონავირუსის ეპიდემიასთან ბრძოლის ოპერატიული შტაბის კოორდინატორმა დებორა ბისკენმა კი განაცხადა, რომ კორონავირუსის წარმოშობის მკაფიო მტკიცებულება არ აქვს. ვიცით, რომ ვირუსი გაჩნდა ჩინეთში, მაგრამ სად და როგორ ეს არ ვიცით, თქვა მან. თურქეთში კორონავირუსის შემთხვევების შუა აღმოსავლეთის სხვა ქვეყნებთან შედარებით ყველაზე მაღალია, 82300 ოფიციალური შემთხვევით მან ირანსაც გადაუსწრო. საფრანგეთი 11 მაისიდან კორონავირუსის პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვების ეტაპობრივად მოხსნას იწყებს. ქვეყნის პრემიერი ამბობს, რომ საფრანგეთი ჩვეულ რიტმს კიდევ დიდხანს ვერ დაუბრუნდება. რუსეთში ოფიციალური მონაცემებით გასულ დღეღამეში 4268 კორონავირუსის ახალი შემთხვევა დაფიქსირდა, 44 მოქალაქე გარდაიცვალა. საქართველოში განვითარებული მოვლენების შემდეგ ნახოთ რა ხდებოდა მსოფლიოში ყველაზე მთავარი. საფრანგეთის პრემიერ-მინისტრის თქმით, ქვეყანა ცხოვრების ჩვეულ რიტმს კიდევ დიდხანს ვერ დაუბრუნდება. ედუარდ ფილიპეს განცხადებით, ქვეყანამ პიკი გადაიარა, თუმცა ეს შვების საფუძველს არ იძლევა. იმის წარმოდგენა, რომ მდგომარეობა უმჯობესდება შეცდომაა, აღნიშნა ფილიპემ. ცნობისთვის საფრანგეთი 11 მაისიდან კორონავირუსის პანდემიის გამო დაწესებული შეზღუდვების ეტაპობრივად მოხსნას იწყებს. თუმცა სამი მთავარი პრინციპი სოციალური დისტანცირება, მასშტაბური ტესტირებები და ინფიცირებულთა იზოლაცია კვლავ ძარაში რჩება. ამ დროისათვის საფრანგეთში კორონავირუსის 152.894 შემთხვევაა დადასტურებული. აღსანიშნავია, რომ ვირუსის ახალი შემთხვევები ქვეყანაში ბოლო დღეების მანძილზე მცირდება. სომხეთში ბოლო დღეღამის მანძილზე კორონავირუსის 48 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და საერთო ჯამში ინფიცირებულთა რაოდენობამ 1329-ს მიაღწია. ამასთან ქვეყანაში ბოლო 24 საათის მანძილზე ვირუსს კიდევ 2 ადამიანი ემსხვერპლა და გარდაცვლილთა რაოდენობა 22-მდე გაიზარდა. სომხეთის დაავადებათა კონტროლის და პრევენციის ცენტრის ინფორმაციით გამოჯანმრთელებულ პაციენტთა რაოდენობა 580-ს შეადგენს,
ხოლო საავადმყოფოებში ამ დროისათვის მკურნალობას 737 ადამიანი გადის. ევროკომისიის ვიცე-პრეზიდენტი ვერა ჟურობა ევროპის, ჩინეთსა და ინდოეთზე არაჯანსაღ დამოკიდებულებას აკრიტიკებს. მისი თქმით, ეს ვითარება განსაკუთრებით მწვავედ გამოჩნდა კორონავირუსის კრიზისის ფონზე. კრიზისმა გამოაჩინა არაჯანსაღი დამოკიდებულება ჩინეთსა და ინდოეთის ფარმაციის მიმართულებით. ამან ჩვენ მოწყვლადი გავხადა და აუცილებელია რადიკალური ცვლილებები ამ მიმართულებით, აღნიშნა ჟუროვამ. მისივე განცხადებით, ევროპამ რა შეიძლება მეტი პროდუქცია თავისით უნდა აწარმოოს. ეს არის გაკვეთილი, რომელიც ვისწავლეთ. დასწინა მან. უკვე მეორე დღეა ჩინეთში კორონავირუსისგან არავინ გარდაცვლილა, ინფორმაციას ქვეყნის ეროვნული ჯანდაცვის კომისია ავრცელებს. ამასთან ქვეყანაში ბოლო 24 საათის მანძილზე ვირუსის 12 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, მათ შორის 8 იმპორტირებულია. ცნობისათვის, საერთო ჯამში ჩინეთში კორონავირუსის 82,747 შემთხვევაა გამოვლენილი. ვირუსს ქვეყანაში 4,632 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი დონალდ ტრამპი აცხადებს, რომ ის ადამიანები, რომლებიც თავიანთი შტატების გუბერნატორების მიერ კორონავირუსთან დაკავშირებით დაწესებულ შეზღუდვებს აპროტესტებენ, დიდებული ადამიანები არიან. მე ვნახე ეს ადამიანები, მოვუსმინე მათ ინტერვიუებს. ისინი დიდებული ადამიანები არიან, მათ ცხოვრება წაართვეს. ამ ადამიანებს უყვართ საკუთარი ქვეყანა და სამსახურში დაბრუნება სურთ, განაცხადა ტრამპმა. ცნობისათვის ამერიკის შეერთებული შტატების რამდენიმე შტატში კორონავირუსთან დაკავშირებით დაწესებულ შეზღუდვებს აპროტესტებენ. მათ გაუქმებასა და ეკონომიკის გახსნას მოითხოვენ. შეგახსენებთ, ბოლო მონაცემებით შეერთებულ შტატებში კორონავირუსის 763,000-ზე მეტი შემთხვევაა დადასტურებული. დაღუპულია 40,000-ზე მეტი ადამიანი. დიდმა ბრიტანეთმა COVID-19 სამკურნალო პრეპარატების ყველაზე დიდი შერეული კვლევა წამოიწყო, რომელსაც რეკოვერი უწოდეს. კვლევის მიზანი მკურნალობის ეფექტიანი გზის გამოვლენაა. კვლევაში 165 საავადმყოფოდან 5300 პაციენტი მიიღებს მონაწილეობას და მას ოქსფორდის უნივერსიტეტის კვლევრები სხვადასხვა ჰოსპიტალის ექიმებთან ერთად გავუწყებიან. სპეციალურად კვლევისათვის შექმნილი ვებგვერდის მიხედვით შედეგები დაახლოებით ივნისის დასაწყისისათვის გახდება ცნობილი, ხოლო კვლევის შედეგები ჰოსპიტალში გატარებული დროის, სასუნთქი აპარატის საჭიროებისა და თირკმელების დაზიანების დონის მიხედვით შეფასდება. ცდების ერთ-ერთი ვარიანტი აივ ვირუსის სამკურნალო ლოპინავირისა და რიტონავირის, მალარიის სამკურნალო ჰიდროქლოროქინის და პოპულარული ანტიბიოტიკების აზიმაგისა და დექსამეტაზონის კომბინაციაა. ლოპინავირისა და რიტონავირის კომბინაციამ ლაბორატორიაში ტესტირებისას SARS-ისა და MERS-ის წინააღმდეგ ეფექტიანობა აჩვენა. აღსანიშნავია, რომ კომბინაციას გვერდითი მოვლენებიც ახასიათებდა, დიარეისა და ღებინების სახით. დექსამეტაზონი კი იმუნური სისტემის რეაქციას აწესრიგებს. ჰიდროქლოროქინმა ლაბორატორიაში ასევე ეფექტიანობა აჩვენა, თუმცა მისი გამოყენება საკმაოდ სარისკო გვერდითი მოვლენების გამო საფრთხეს შეიცავს. იგი გულთან დაკავშირებულ პრობლემებს იწვევს, ისევე როგორც ანტიბიოტიკი აზიმაგი. კვლევრები იმუნომოდულატორ ტოცილიზუმაბის გამოცდასაც გეგმავენ, რომელიც რევმატოიდური ართრიტის მკურნალობისას გამოიყენება. კვლევაში შესაძლოა პლაზმის თერაპიაც გამოიყენონ. ეს მეთოდია, რა დროსაც გამოჯანმრთელებული ადამიანის სისხლს, რომელიც ანტისხეულებს შეიცავს, დაავადებულებს უსმენ. მეცნიერების ვარაუდით, ამდენ უკვე არსებულ პრეპარატს შორის აუცილებლად უნდა იყოს ის მედიკამენტი, რომელიც კორონავირუსისგან გამოწვეული დაავადებების უშუალო მკურნალობაში გამოდგება. ასტრონავტი ჯესიკა მეიერი და ენდრიუ მორგანი ხომად სოიუზის მეთაურთან ოლეგ სკრიპოჩკასთან ერთად საერთაშორისო კოსმოსური სადგურიდან დედამიწაზე დაბრუნდნენ. ტრიო ყაზახეთში უსაფრთხოდ დაეშვა. ფრენის განმავლობაში მორგანმა და მეიერმა ბიოლოგიაში, დედამიწის შემსწავლად და სხვა უამრავ მეცნიერებაში ასობით კვლევა აწარმოეს. რადგანაც ასტრონავტები დედამიწაზე კორონავირუსის პანდემიის დროს დაბრუნდნენ, დამატებითი უსაფრთხოების ზომების მიღება გახდა საჭირო. როგორც წესი, ყაზახეთში დაბრუნებულ ეკიპაჟს უამრავი ადამიანი ხვდება და მათ კაფსულიდან განმოსვლაში ეხმარება, რაც ამჯერად არ მომხდარა.
ასევე მათ რუტინული სამედიცინო შემოწმებაც გაიარეს და რამდენიმე თვის განმავლობაში მათ სამედიცინო პერსონალი დააგვირდება. ეკიპაჟი რუსული შვეულმფრენის მეშვეობით ყაზახეთის ქალაქ ბაიკონურში გადაფრინდა, სადაც მათი გზები გაიყო. მორგანი და მეიერი ნასას თვითმფრინავით ჰიუსტონში, სკრიპოჩკა კი რუსეთში დაბრუნდა. გადაცემის ბოლოს გავიგოთ, როგორი ამინდი გველოდება ხვალ 21 აპრილს საქართველოში. დღეისათვის სულ ეს იყო საინფორმაციო პროგრამა მთავარი სპეციალური გამოშვება მთავარი COVID-19 დასრულებულია. მე თამუნა გვილავა ვარ და მეგატივის გუნდთან ერთად ხვალამდე კეთილი სურვილებით გემშვიდობებით. ნახვამდის.